ჩემი ნახაზით, რაც დაუფხაზე მუშაობდა მერაბიშვილი. ანუ? დიახ, ვანო. აბა წეღან მიშას მიწაში და შენ შეგიქმნია ის სისტემა და სხვას რას ერჩი ახლა ვერ გავიგე. შენ ახლა ესე ჟურნალისტურად ნუ შეხედა. აბა როგორ შევხედე ჟურნალისტი ვარ და. წარმოიდგინე კონტურზე ვერავი, რომელიც შევარდნაძე არ უყვარდა. ხო ესე? ხო მიხვიდი ვანოსთან და უთხარი რომ არა ვანოსთან რა მინდოდა კაცო უფრო დაბალ დონეზე ხო ამასთან მე რა მინდოდა. ჩვენ მე ყველა მონაწილეობდი კაცო ამ იმაში რა ქვია მაგ. ვარდების რევოლუციაში. კი, აბა რა პარლამენტში შევედი. მე მგონი შენი ჰობი არის რევოლუციებში მონაწილეობა. შეიძლება. მერე ვნახავთ ახლა, ახლა ვნახავთ ჰობია თუ არა. ხო და როდესაც და აი რა მოხდა უყურეთ, არაფერი აქ დასამალი არ არის. აი იცით ალექსანდროვის და ვატმანის ფურცლებს შორის განსხვავება? არა. ა, კარგი, აგიხსნი. ვატმანი უფრო პატარაა. ხო. ალექსანდროვის ფურცელი არის დიდი. წარმოიდგინეთ ორი იმხელა, გენაცვალე. ხო, კი ბატონო. ორი იმხელა. ორი αλექსანდროვის ფურცელზე დახატული კონდაზვრითი საქმიანობა. ვის მიუტანე? ჩარჩოში ერთ წუთი, ერთ წუთი, ერთ წუთი. მე ვარ, წასული ვარ, ვიყავი კონტრზერავი და მოვიდა ჩემი ყოფილი თანა ისა კოლეგა და გადავეცი. აი ეხა აქ არის საფუძვლები რა. რატო გადაეცი რომ ვანოს მიუტანეო? ხო, მიდი რა ვანოს და კაროჩე რო არ იციან და მოხვდა ვანოსთან? ვანოს ჩამოკიდებული ქონდა მაგ კაბინეტში? კაი, რას წახი? კი, პირდაპირ გეუბნები. კაი, ნუ იმ არა ხო? ანუ ახლა თქვენ შეიძლება არ დაინტერესდა ეს კაცი ვინ არისო რომ გამომიგზავნა. ხო და მერე დაინტერესდა და არ აწყობდა ძალთა ხურციძე ეტყობა რა, ძალიან თავისებური იყო, ძალიან თავისუფალი იყო და ზუსტად ძალიან კარგი ღმერთის მადლობელი ვარ რომ იქ არ მოხვდი თორე ეხლა აჰა. ახლა წარმოიდგინეთ, ჩემი ნახაზით და რა არის კონდაზორითი საქმიანობა? ამას თუ გინდა ჩამოგიწერ და მოგცემ, რომელიც არ არის ხო. არ არის საერთოდ უკვე არ არის რა არ არის? არ გინდათ წიგნი დაწერო ამაზე? ნუ ძალიან ჩემთვის მერკანტილური ამბავია. მერკანტილური არის, ბესტსელერი გახდება. არა კი დავწერ, რატომაც არ დავწერ. ხო და ამან მიიტანა, ვინც ჩემი კოლეგა იყო და მიიტანა და ჩარჩოში ჩასვეს, აი როგორც აქ კიდეა თქვენს მიაშორეთ იქეთ და გეუბნებით და უყურებდა და აი ესე ვადგებოდა და უყურებდა ისა შანტაჟი, მერკანტილური საფუძველი, ვერბოვკის საფუძვლები, კომბინაცია, რა არის კომბინაცია? კონდაზვრითი კომბინაცია, კონდაზვრითი შემოწმება და ასე შემდეგ. ესე იგი შენ დაგიღუპია ნაცები. ნუ ახლა მე არ დამიღუპია, უბრალოდ ვერ გამოიყენა, იმიტომ ენერგეტიკი იყო ძებილი რა.